საქართველოსი ციკლის ფესტივალი წელიწადში ერთხელ იმართება. რამდენიმე დღიანი შოუ პომპეზურ ვითარებაში მიმდინარეობს და მომხმარებლის დაბრუნებას ემსახურება. ბოლო ფესტივალზე 60-მდე გამომცემელი და მათ მიერ წარმოდგენილი უამრავი წიგნი მიხვდა. იყო შემთხვევები, როდესაც მომხმარებლების რაოდენობა გამომცემლობის რაოდენობას არ აღემატებოდა. პირველები ძირითადად ბავშვებთან ერთად მოდიან, რათა საშვილიშვილო ვალით პირწმინდად მოიხადონ ღვთისა და ერის წინაშე. კონკურენციის დასაძლევად ფესტივალზე სხვადასხვა სახის აქციები ტარდება, რაც რა თქმა უნდა წიგნებზე ფასდაკლებას გულისხმობს. ფესტივალს უამრავი ტელეკამერა და ჟურნალისტი სტუმრობს, შესაბამისად ბევრი ცნობილი ადამიანიც. საკუთარი წიგნების დასამტკიცებლად მსგავსი ღონისძიებები საუკეთესო საშუალებაა. წიგნებში გადახდილ ფულს სხვიტი ჟურნალისტები აფიქსირებენ, რათა შემდგომ კითხვები დაგისვან. ახლა უმიტაზე ვზივარ და წიგნის ფესტივალზე ვფიქრობ. კუჩში გასვლის პარალელურად ჟურნალისტებიც მახსენდება. ქართულ ჟურნალისტიკაზე დიდი სიმახინჯე არაფერი მეგულება. ეროვნულობის სიახლში ამოზრდილი გაურკვეველი რასაა, რომელიც გაუნათლებლებს და საშუალოდ განათლებულებს აერთიანებს. ერთისთვის შესაძლოა სიტყვა მეკობრე ავაზაკთან ასოცირდებოდეს, მაგრამ უთქოდ გამოჩნდება ვინმე ისეთი, ვინც სიტყვის მეკობრე კობრების მომთვინიერებელს ნიშნავს. ვერ და როგორი ადვილად მოსატყუებელი ერთად, რასაც გვეუბნებიან ყველაფრის გჭირა. ამიტომაცა ძღნელის დანახვაზე ჟურნალისტი რომ ახსენდება, ჟურნალისტის დანახვაზე კი ძღნელი.